Უფროსო ქალბატონო. გამოდი. უფროსო ქალბატონო. გამოდი მეთქი. უფროსო ქალბატონო. ბრახდება? მაკრა, ბრძოლის ველია? აი, მეც მოვედი. ბოდიში მომითხოვია ქალბატონო. ბიჭებო. ნუნი მივესალმოთ უფროს ქალბატონს. მიდით. ბრახდება. ბრახმებია. ღმერთო. ჩავიმალოთ. ღმერთო ჩემო. დაიხარეთ. ღმერთო. რაშიდ, რა მეიღონე? ჩემო ყვავილო, რა ვიღონა? გარეთ ისვრიან. თავი არაციო. ღმერთო. ღმერთო. ჩემო, გოგონა. ღმერთო არ წამართვა, ციცოცხლე არ წამართვა. ღმერთო, ჯერ ძალიან ახალგაზრდა ვარ. დაგვიცავე. რა საკეთებთ? რა შადიხართ? ბავშვები. აბა როგორია? უფროსო ქალბატონო, თელმა ჩუქოროვა მიცის, რომ ბითული ჩემი შეყვარებულია. ჩემს საყვარელ ქალს ვერავინ დაამცირებს. და ვინც დაამცირებს, იმას ბოლოს მოვუღებ. ჩოლაკ აღარ ხდება. შიგნით ბავშვები არიან. ჩოლაკ. აი! რა ჩაიდინე? ამ სახლის ფასადი თვალში არ მომივიდა, ფიქრეთ ეფენდი. გადავწყვიტე შევცვალო. რას ბოდავ? უფროსი ქალბატონი კიდე თუ შეეხება ჩემს ბითულს, ბოლოს მოვუღებ. ღმერთო, დასაკეთებ. გაიწე, დასაკეთებ. კაცს ხელში პისტოლეტი აქვს. რას იზამ, რომ შეეხოს? თავს დაესხმების სახლს, სადაც ბავშვები არიან? შენ კაცი ხარ? შენ რომ კაცი იყო, იმ სახლს დაუშენდით ყუებს, სადაც ბავშვები ცხოვრობენ. იმ ბავშვებიდან ერთს მაინც ხვრიდან სისხლი რომ წასკდეს. გაცოცხლებ? გაცოცხლებ, როგორ ფიქრობ? მოკლავ. მოკლავ. გაგეხვრიტო, ექშუბლე. გაგეხვრიტო? მიპასუხე. გაფურ, გაგუშვი. შენი ბინძური სისხლით ხელს არ დავისვრი. გაათრიე ახედან. შენმა თვალებმა რომ აღარ დაინახოს. უთხარით შემდეგ ჯერზე აქ ფეხის შემოტკმას თუ გადაწყვეტს, ჯერ კარგად დაფიქრდეს. შენ უნდა დაგფრთხილება. ვაჰაბ, აქედან მოშორდი. ნუ გადამიკიდებ. მიდით, წალით დროზე. სირცხვილია, ბავშვები არიან სახლში. მიდით, მიდით. გაფურ. ზულე ხომ კარგადაა? კი, კარგადაა, ბეი. მიდით, მიდით. მოდი, შემოდი, შემოდი. კარგი, ხო? ისე რასაგორავა მიწაზე? ფიქრეთმა. დადის და თავს იქებს, ჩოლაქ აღავარო. დავინახეთ, რასაც არ მოადგენს. დავინახეთ. კარგი, ხო? გეყოფა, საკმარისია. არ მეყოფა, არაბეთულ. კაცმა შეგვარცხინა. ჩვენ შეგვარცხინა და თავი შეერცხინა. იდიოტე. ეს ყველაფერი შენ გამოხდება.